Ჯანდაცვის ministri Andrei Urușadze uarqobs gavrtselebul informatsias, rom momavali tsilidan pedagogobs dazghvevis tanadapinanseba moutsev. Urușadze dges sastumro Redisonshi ramoexmaura Khristian-demokratiuli mozdraobis tsevrebis ganzkhadebas, romlis mikhedvitats momavali tsilidan pedagogobs samedicino dazghvevashi monatsileobistvis 30%-is tanadapinasebis dafarova moutsev. Ministris tkmit pedagogobistvis samedicino dazghveva gardzeldeba im pirobebit ra pirobebitats isini akhamde sargeblobnen. Arsebobs aseve mtavrobis 2007 tsilis dadgenileba, romlitats 2011 წლიდან სამედიცინო დანახარჯის 30% პედაგოგმა უნდა დაფაროს. დაზღვევაში მონაწილეობისათვის ყოველთვიურად პედაგოგს 15-20 ლარის გადახდა მოუწევს. პედაგოგთა სამედიცინო დაზღვევისათვის ბიუჯეტში ამჟამად 18 მილიონი ლარია გათვალისწინებული. დადგენილების ამოქმედების შემთხვევაში პედაგოგთა სამედიცინო დაზღვევის ბიუჯეტი 6 მილიონით შემცირდება. ჩვენი პედაგოგების დაზღვევა 2011 წელს 100% იქნება დაფარული სახელმწიფოს მიერ. Ეს თანხები უკვე დევს ბიუჯეტის პროექტში და არის ჯანდაცვის სამინისტროს ბიუჯეტში. Არანაირი ცვლილებები არ იქნება და 100% ყველა პედაგოგის დაზღვევა იქნება დაფარული სახელმწიფოს მიერ. Მინდა ურჩიო ჩვენს კოლეგებს უფრო ყურადღებით გაეცნონ დოკუმენტებს და ამის შემდეგ ჩვენ ორივენი თავს ავიცილებთ უმღებლობას, რაც უსაფრთხო განცხადებებთან არის ხოლმე დაკავშირებული. Არაფერი, ჩვეულებრივად ყველაფერი იქნება სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული და ეს დაზღვევა მასწავლებლებისთვის გაგრძელდება იგივე პირობებით, რა პირობებითაც იყო დღემდე. Europis Sabchos donatsis M12 evropuli dghisadbi mizvunili ghonitsieba Tbilisi pirvelad gaimarta, romlis masminzlebi iqne sakartvelos Jandatsvis Saministro da Transplantologta Asotsiatsiebi. Am dghis mizania mosakhleobis informireba organota gadanergvis shesakheb. 2010 tslis slogania gadanergili organo gadarchenili sitsotsle. საქართველოში არის ძალიან ბევრი ადამიანი, რომელსაც საჭიროება თუნდაც ძალი თირკმელი ან ძალი ფელტვი ან რომელიმე ესეთი ორგანო, რომელიც მის სიცოცხლეს იქნება აუცილებელი. Თუ შესაძლებელი იქნება, რომ ადამიანებმა სპეციალურ ადგილებში მივიდნენ, ჩააბარონ თავიანთი რომელიმე ორგანო, ბანკი არის სპეციალური, როგორც სისხლზე გვაქვს, ხო, მივალთ ჩაობარეთ სისხლს და ინახება შემდეგ ეს გაყინული სისხლი, მივალთ გადაუსვან, ხო, შემდეგ აი ესე არის ორგანოებზეც და ეს აქცია ემსახურება სწორედ იმას, რომ ეს ადამიანები, რომლებიც შეუნარჩუნოთ სიცოცხლე. დღეს არის ორგანოთა დონაციისა და ტრანსპლანტაციის მე-12 ევროპული დღე, რომელიც ტარდება ევროსაბჭოს ეგიდით და რომლის შეტარებაშიც მონაწილეობენ ევროკავშირი, საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრო, თბილისის მერია, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტი და ჩვენი საქართველოს ტრანსპლანტოლოგთა ასოციაცია. დანიშნულებაა, რომ გავაგებინოთ მოსახლეობას, თუ რა ხდება მსოფლიოში ორგანოთა გადანერგვის მიმართულებით, რომ წელიწადში 100,000 ორგანო ინერგება და ეს ნიშნავს, რომ 100,000 სიცოცხლე არის გადარჩენილი. Da sportit Tbilisis Eronul stadionze Sakartvelos nakreba 17 წლამდე ასაკში შვედების დამარცხება მოახერხა და ელიტ რაუნდში გადავიდა. Მატჩები გაზაფხულზე გაიმართება. პირველი ტაიმი ცუდად დაიწყეთ. საქართველოს ნაკრებს დიდი სათამაშო უპირატესობა ჰქონდა. შესვენების შემდეგ ჩვენმა გუნდმა თამაში გამოასწორა და რამდენიმე საგოლე მომენტით შექმნა. თუმცა ქართველებმა თამაშის მიწურულს გამარჯვება მოახერხეს. ულოცავ საქართველოს ნაკრებს. ყველას გილოცავთ ამ გამარჯვებას. რაც შეეხება უშუალო დღევანდელ თამაშს, ჩვენ ვემზადებოდით ამ თამაშს სერიოზულად და ვიცოდით რომ რთული თამაში გვექნებოდა. ნახეთ ორივე ჩატარებული მატჩის ფირები, შვედეთის ნაკრების მიერ მათი ვარჯიშები და თან შვედეთის გუნდი ფსიქოლოგიურად ტარფეს არ კარგავდა და ვიტყვია მიგრეწოდებული პროლეტარიატის როლში იყო, რომელიც ბრძოლა შეიძლებოდა გამარჯვება და ეს შანსი ინარჩუნებდა. ამიტომ სერიოზულად მივდექით.
Tamashi dan tamasham de vumatebdit. Rătcim tavarie camerjeba moaherhet da elit raunchi gadavedit. Საქართველოს კარგი გუნდი ხავს. Vardabis moidanze 12 metrian saznakhelshi romelis 50 gadzia ratulili dges 7 tona qurzeni Tbilisis merma parlamentis tavjdomarem da saxamzepo ministrma datsures. Matkan matan ertad ishromes meriisa da sakrebulos zarumadgelebats. Qurznis datsuras Tbilisi stumrad mqopi utskhoelebits adevnebne tvals bevma matkanma murgvianebit tavadats moisurva am sasiamno processhi monatsileobis migeba. Saznakheli Tbilisi 2005 წლიდან ეწყობა და ყურზეს ყოველთვის რიყეზე წურავდნენ, თუმცა რიყეზე სკვერის მშენებლობა მიმდინარეობს და წელს თბილისობაზე საწნახელის გამართვა ვარდების მოედანზე გადაწყდა. დღეს დედაქალაქი 31 თბილისობას აღნიშნავს. გილოცავთ თბილისობას კიდევ ერთხელ მეგობრებო და რაც თავარია ამინც არ უნდა შეუშინდეთ და ყველამ უნდა დავისვენოთ. Ძალიან მრავალფეროვანია პროგრამა, იმ თვალსაზრისით რომ ყველა ადამიანს ასაკის, სქესის და ინტერესების მიხედვით აქვს შესაძლებლობა ასე თქვა სხვადასხვა ღონისძიებას დაესწროს, მიიღოს მონაწილეობა. Ჩვენი რაც იწურება ან ჩამოისმევა ღვინოთ, რომელიც შემდეგ უკვე ქალაქის სტუმრებს ურიგდება, ან ხალხი მოდის, ვისაც აქვს სურვილი და წვენი მიაქვს სახლში. Ძალიან კარგი ტრადიციაა, მე ვფიქრობ, სიმბოლური და ყველა ადამიანისთვის ალბათ ძალიან სასიამოვნოა, რომ რამდენიმე წუთით მიიღოს მონაწილეობა თავარ ქართულ ტრადიციაში, რომელიც არის ღვინის დაწურვის პროცესი. ამიტომ განწყობა ყველას ძალიან კარგი გვაქვს და იმედი მაქვს, რომ ამ დღეების განმავლობაში ყველა თბილისელის და არამხოლოდ თბილისელის განწყობა იქნება ასეთივე საზეიმო და კარგი. ძალიან კარგი ტრადიცია დაამკვიდრდა. ეს არის პატივისცემა იმ შრომისა, რომელსაც წევს წლების განმავლობაში და განსაკუთრებით ყოველი წლის განმავლობაში ქართველი გლეხკაცი და ვფილობთ მათთან ერთად სიმბოლურად დავაბინაოთ ეს ღურძენი. ამას აქვს, რა თქმა უნდა, ეკონომიკური მნიშვნელობა პირველ ყოვლისა, სულიერი და კულტურული მნიშვნელობა. მეოთხე წელია თბილისობაზე საწნახელში ვდგავარ ჩემ მეგობრებთან ერთად. ოღონდ ამჯერად ზემელზე ვართ, ვერის კიდეზე. ადრე რიყეზე ქონდა ხოლმე საწნახელი. Tomsa gamas riqeze kha zalyan kargi samushoebi mindinareobs zalyan didi da lamazi tqeparki ketdeba da tbilisobas da shemodgomaze satsnakheli qolgan unda idges tbilisis nebismier kutkheshi ისე მახსოვს 2005 წელს მთავრობამ 20 ტონა რქაწითელი დაწურა. დაწურული ღვინოკი თბილისობა 2005-ის სახელი ჩამოასხეს. წელს კი დიდურულავამ და მთავრობის სხვა წევრებმა მხოლოდ 7 ტონა დაწურეს და წელს არც ღვინოს თბილისობა 2000-ს ჩამოასხამენ, რადგან თბილისობის ორგანიზატორებმა ჭაჭა იქვე მოსახლეობაში დაარიგეს. თუმცა აღმოჩნდა, რომ ადამიანები სპეციალურად იყვნენ მისულები იმისათვის, რომ ჭაჭა საჩუქრად წაიღოთ, ვისაც არ შეხვდა მათ უკმაყოფილებაც ვერ დამალეს. მოდი და ღვინოს გაგატანთ, გასინჯეთო. მოვიდეთ ახლა და ნახო რა ხურდობა, რა სწორიენ. პატიოსანი კაცი მიაღწევს იქა მივა, ხედავ რა ფეხა. და აჩაღებია დასწრებს ზემო და იპარავენ და ჩვენ პატიოსებს ერთი ჭიხას არ ვიწევს აქ. თბილისობა არის ყველაფერი ფარშივი. აფერისტობა. მოატყუეს ხალხი, მოიყვანეს საქმე ცხოვრებივით. აკურებინეს დაწურვას. ეხლა გავსეს თავიანთი ჩასახეთ კი ბოჭკები. იქ თხლავს, თხლეს ადრე, მოიცა სიმართლე. სიმართლე, სიმართლე, ყველაფერი, რისთვის მოგვიყვანეს აქ დაგვცინიან. ეს კადრები ალბათ უფრო მძიმე სოციალურ ფონზე მეტყველებს. დღესო თბილისში კულტურის სამინისტროს ორგანიზებით დედაენის ბაღში ვახტანგ ჭაბუტიანის სახელობის ხეივანი გაშენდა. აქციაში თბილისის მერი, კულტურის მინისტრი და უცხოელი სტუმრები მონაწილეობდნენ. ჭაბუკიანისადმი მიძღვნილი საიუბილეო დღეებიც არის. უამრავი სტუმარია ჩამოსული და ძალიან საინტერესო პროგრამაა. პარალელურად ქალბატონ ნინოს და სტუმრებს ჰქონდათ იდეა, რომ სადმე თბილისის რომელიმე პარკში ჭაბუკიანის სახელობის ხეივანი ყოფილიყო.
ჩვენ საბოლოო ჯამში შევარჩიეთ ეს დედაენით ბაღი, იმიტომ რომ ჩვენი აზრით ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი, ეს არის ორბელიანების ბაღი ერქვა ამას. ყველა ქართველი ადამიანის მოვალეობაა, რომ ერთი ხე მაინც უნდა დარგოს ცხოვრებაში. მე მგონი, რომ ეს იქნება მაშინ ნამდვილად გასაფასებელი და გავაშენებს მართლა ამას საქართველოს. როგორც ხდებოდა ადრე, როგორც არის გაშენებული ვაკის პარკი. დღეს უცხოელმა სტუმრებმა მტკვარზე ტივით გაისერნეს შარდენის ქუჩისა და ვარდების მოედნის გარდა თბილისობის დღესასწაული ბარათაშვილის ხითანაც იმართება. თუმცა უცხოელი სტუმრების გაკვირვება და ემოცია მაინც მტკვარზე ტივით გასეირნება. მსოვრელების სიმღერება თბილისელმა ყარაჩოღელებმა და არღანმა გამოიწვია. ტივზე უცხოელებმა მწვადი და ფიალებით ქართული ღვინო დააგემოვნეს. ტივი ეშვება დღეში 5-ჯერ, 4-ჯერ და სანამ დაეშვება ტივი, მანამდე ვთავაზობთ ჩვენს დამსვენებლებს და სტუმრებს ძალიან საინტერესო პროგრამას, რომელიც იმართება სცენაზე. დღეს ვარდების მოედანზე ავტოშოუც მიმდინარეობდა, სადაც უნიკალური და რეტრო ავტომობილები წარმოადგენს. ევროპული ორიენტაცია რეალურია, აი ფორსის ხავს, აი სწორედ იმ ავტო გამოფენების მეშვეობით, იმიტომ რომ ამ მანქანების შავმდგენელები არიან შემოქმედი ნატურა. თუ კი რეალური შემოთავაზებელი იქნება ამ მანქანები და ზოგიერთები, მაგალითად 58-ში გამოშვებული GAZ-21, შესაძლებელია ეს Mercedes-ის გაიყიდოს, შესაძლებელია უნიკალური ზიმით გას ყოველთვის წარმოდგენილია. Ну 100,000 ფარგებშია მისი საბაზრო ღირებულება, მაგრამ შესაძლებელია მის ნახევარშიც გაიყიდოს. მეგნის ტერასაზე კი მსურველთათვის 3 დღის განმავლობაში გამოყენებითი ხელოვნების მასტერკლასები ჩატარდება. მასტერკლასებში მონაწილეობის მსურველობა ელექტრონული ანკეტების საქართველოს ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის ვებგვერდზე folkg.gz-ზე უნდა შეავსოთ. მასტერკლასებს საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან მოწვეული ოსტატები ჩაატარებენ. 3 დღე თბილისობასთან დაკავშირებით ჩვენ ფოლკლორის ცენტრი ვატარებთ მასტერკლასებს გამოყენებით ხელოვნებაში. ჩვენ მოვიწვით 12 ოსტატი საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან, მათ შორის არის 2 ოსტატი სვანეთი, რომლებიც შეასწავლიან სვანური კეთება, სვანური ქუდების კეთებას. ასევე იქნება ქვილთი, ასევე იქნება ნაქარგობა, ასევე იქნება ქსოვა, ასევე იქნება ფარდაგები. მე ვაკეთებ სვანურს. იმიტომ ვარ ჩამოსული, რომ ვასწავლო სვანური ქუდი. გაკეთება, მატყლის განკეთება, ეს არის უფთა შალი, რომელიც არის სამკურნალო. სახელმწიფო ზრუნვის სააგენტოს პროექტი სახელწოდებით მერერა რომ მოხუცი ვარ გრძელდება თბილისობის დღესასწაულთან დაკავშირებით. ანსამბლ ულურჯაცხენებთან ერთად სააგენტოს წევრები თბილისის ხანდაზმულთა პანსიონატს ესტუმრნენ და ღონისძიება გამართეს. თქვენთან ერთად ვიფასებო, თქვენთან ერთად. არა. ჩვენი სააგენტოს პროექტი გრძელდება მერერა რომ მოხუცი ვარ და დღევანდელ საღამოს ამ შესანიშნავ დღეს ჩუქნის საბავშვო ვოკალური სტუდია ლურჯაცხენები, რომლის ვოკალისტი ბავშვები სიამოვნებით დათანხმდნენ რომ მოსულიყვნენ დღეს და ერთი ლამაზი საღამო ეჩქებინათ ჩვენი ხანდაზმულებისთვის. საუკეთესო თბილისობა მინდა გითხრათ, რადგან მომეცა საშუალება ორგანიზაცია გამეკეთებინა იმისათვის, რომ დღეს ჩემ ანსამბლთან ჩემს ბავშვებთან ერთად, რომელიც გახლავთ ვოკალურ ქორეოგრაფიული სტუდია ლურჯაცხენები, სტუმრებოდი მოხუცებულთა თავშესაფარს პანსიონას და მეჩუქებინა ლამაზი დღე, ლამაზი თბილისობა მათთვის. ეს არის სამეთაობის დიდებული შეხვედრა. ბავშვების, მოზარდების და ხანდაზმულების. ესა ძალიან დიდი საჩუქარი ჩვენთვის, ამ პანსიონატისთვის, ამ ჩვენი მობინადრეებისთვის.